Economicuri საკითხები არის ის თავარი თემა, რომელთან დაკავშირებითაც საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა და ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატმა დავით ბაქრაძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე პრემიერთან შეხვედრა მოითხოვა. Ამ საკითხს მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ნებისმიერ თემაზე, რა საკითხით შეიძლება დააყენოს უმცირესობამ, არსებობს შეხვედრის ფორმატები და ამ კუთხით რაიმე პრობლემა მათთან არ იქნება. Გარდა ამისა, უსოფაშვილი სააკაშვილის გუშინდელ განცხადებასაც გამოეხმაურა. Თავაზობ პრემიერ-მინისტრ შეხვედრას ეკონომიკურ საკითხზე და ამ შეხვედრის ძირითადი ამოცანა უნდა იყოს ერთად ვიმსჯელოთ თუ როგორ გამოვიყვანოთ საქართველოს ეკონომიკა იმ კრიზისიდან, რომელშიც ის უკვე შევიდა. ხაზს გაუსვავდი სამ ძირითად მომენტს. Პირველი, ბიზნესს უნდა ქონდეს სრული დაცულობის განცდა და ამ თვალსაზრისით აუცილებელია მოხდეს ბიზნესის სრული დეკრიმინალიზაცია. Მეორე, რასაც ჩვენ შევთავაზებთ ხელისუფლებას, იქნება ბიზნესისთვის სტაბილურობის განცდის შექმნა და მორატორიუმის შემოღება, რომ უახლოეს 5 წელიწადში თავრობა არ შეცვლის თამაშის წესებს და არ შემოიღებს დამატებით რეგულაციებს და დამატებით ტვირთს ბიზნესისთვის. Და მესამე, რასაც შევთავაზებთ თავრობას, იქნება ის, რომ ბიზნეს კონდეს ხელსაყრელი გარემო და გაგრძელდეს გადასახადების შემცირება. თუკი დავით ბაქრაძეს რაიმე საკითხი აქვს, ჩვენ გვაქვს ურთიერთობის ფორმატი, შეუძლია ნებისმიერ მომენტში დამირეკოს ან შევხვდეთ და ვისაუბროთ. Ასე რომ რაიმე პრესით ცემულ თავებზე რაფერს გავთ. Პრეზიდენტი გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ გააფუჭოს საჩელო მეტი დარჩენილი თვეების განმავლობაში. ეს ჩვენ ვიცით, ამიტომ ძალიან მშვიდად და წნარად ხვდებით ამას. Მიუხედავად დღეს გაკეთებული ამ განცხადებებისა, ჯერჯერობით უცნობია, შედგება თუ არა კიდევ ერთი შეხვედრა პრემიერს, პარლამენტის თავმჯდომარეს და საპარლამენტო უმცირესობის ლიდერს შორის.